მოგეს სალმებით მეგობრებო, მე ვარ ვალერი გოლუკაშვილი და თქვენ უყურებთ არც ქართული ამერიკას, ტრაპი განცხადება ქართული ამერიკის შოუსთან დაკავშირებით, სადაც თქვენ ხუჩა ბათობით შეგეძლოთ დაგერეკათ პირდაპირ ეთერში ჩემთან და გაგესაუბრათ ან კითხვები დაგესვათ. ეს იყო საპილოტო ვერსია და პირველ სეზონი დამთავრებულია ამ ეტაპზე. უფრო საინტერესო რო იყოს და უფრო მრავალფეროვანი შემდეგ სეზონისთვის, უფრო სიახლეებით შემოგიერთებით და მოდერნიზებული ფორმატით. ამ დროისთვის ბოდიში თუ აელოდებოდით და არ გამოჩნდა უკვე ბოლო ორი კვირა არის ეს გადაცემა, საომაოლოდ გამომჯობესებთ და უფრო საინტერესოს გავხდეთ. ამ ეტაპზე გავაგრძელებ ჩვენ ინფორმაციული ვიდეოების ჩაწერას, ასევე ბლოგების სახით შემოგიერთებით პერიოდულად და ვისაც კონტაქტი გინდა ჩემთან, შეგიძლიათ სოციალურ ქსელში Facebook-ის მეშვეობით, Instagram-ის მეშვეობით ან უბრალოდ კომენტარების სახით ამ ვიდეოს ქვეშ ან სხვა ვიდეოების ქვეშ მომწეროთ და შეძლებს დაგვარად დაგეკონტაქტები და დაგეხმარებით, რითაც შემიძლია. მომავალ შეხვედრამდე, ახალი იდეები და ახალი ვიდეოებით.